რად გააჩერეს აქა? მანქანა დაეჯახაო და ბავშვი წიოდა კიოდა. რა უნდა მაგას აქ? აი ახლა რად გააჩერა აქა? აი რად გააჩერა? იმიტომ რომ ზურას დედის სახლი ეს არის. მე ერთად შეშინება იყო თორე სხვა არც არავინ არ დაშავებულა, არც მანქანას, არც ერთს, არც მეორეს არაფერი არ ჭირს. გაჩერებულები ვიდექით და პავოროტნიკი გვქონდა ჩართული. და იქით რო გადაგვეხვია, მანქანა წამოვიდა და დაგვეჯახა. და დავარტყიმე თავის იდენიან. ხო შორო. რა არის? შეიძლება ნებისმიერ ჩვენთაგანს და თქვენთაგანს მოუვიდეს. მოხდა შემთხვევა, რომ გამოვედი და ნუ ბავშვები იცდნენ მანქანაში. იქ სადაც ცხოვრობს ჩვენი რაიონის კანდიდატი, დებუტატობის კანდიდატი, იმ სახლთან მოაწყეს ინციდენტი. ეს სპეციალურად თუ არ იყო დაგეგმილი, რატომ მაინც და მაინც 6 მაღაზია ჩამოიარეს. სოფელში არის 6 მაღაზია, 6 მაღაზია ჩამოიარეს და მოაწყეს ინციდენტი აქ რატო? რატომ რომ ხალხი განეწყოს აგრესიულად ამ ხალხის მიმართ. რაღაცა მოხდეს და მერე არ იქა წავიდნენ და დაიწყონ ლაპარაკი სოფელ არაში, ადინგენის რაიონში ოცნების ხალხს დაგვესხნენ თავ, ცემეს ტყეპეს.